ბატონოგივი, ვინაიდან და რადგანაც ჩვენი გადაცემა არამხოლოდ შემოქმედებაზე, არამედ ცხოვრებაზეც არის, სულ თავიდან რომ დავიწყოთ, თქვენი ბავშვობა რომ გაიხსენოთ და რა იყო ყველაზე ესეთი მოგონება, რომელიც ჩარჩა ბავშვობიდან თქვენს გონებაში? კარგი შეკითხვა. სხვადასხვაგვარად, მამა გარდამეცვალა 4 წლის სრულდებოდი. და თურმე ეზოში ყველაზე ბედნიერი კაცი დავრბოდი. და რატო? ჭლექი ქონდა საცოდავს. და ბამბუკის ჯოხი მოატანია და იმ ოთახში, სადაც იყო, ეს შევდიოდი თურმე. ჯოხს მიტყავდა და კაცი, რომელიც ქცემს, არის ვინ არის, მამა რა არის, ბებია, პატარა ხარ, 4 წელი. და თურმე ძალიან გამეხარდა, რომ ჯოხს აღარ ჩამარტყავს. თურმე რა გიხარია ესე დაიაც? ერთადერთი შვილი, ახალგაზრდა 27 წლის კაცი წავიდა ამ ქვეყნიდან. აი ესე დაიწყო ჩემი ცხოვრება. და ეს ისეთნაირად მახსენდება ხოლმე, რომ მიყვებოდნენ მეც აღვადგინე რაღაცები. გავიხსენე. მაგრამ ახლა პატარა ვიყავი ძალიან და მე წავიდა უმამოდ ყოფნა მთელი ცხოვრება. თავის იყო რომ თბილისში მოხდა ეს ყველაფერი, თბილისში დავიბადე ვერაზე, იქ ცხოვრობდით. აქ ავიზარდე სკოლა, აქ დავამთავრე ინსტიტუტი, აქ დავამთავრე სამსახურში, აქ ვარ, მაგრამ სოფელი არასოდეს არ დამიკარგია, ყოველთვის ჰქონდა მისვლა მოსვლა პაპა ბებიებთან. სამსახურში ჩობლები ადრე დამეუბნენ და დედაც მერე ძარცა და მას გადაყვა. დედა ჩემს გული ქონდა მარჯვნივ და რა ირითი გაიგო, იცით? რომ შევიდა რენტგენზე, მოტრიალდი ჩემს კენქალოთონო. ეთქობა, რა ვიცი, ახლა მაშინ ცოტა ისეთი აპარატურები არისო და არა, თქვენს კი ვარ მობრუნებულიო და როგორ და არა, მე გული მარჯვნივ მაქვს. აი ეგ ისტორია კიდევ არის ერთ-ერთი ჩემს ცხოვრებაში. გადავიღე. მე დედაც ადრე გარდაიცვალა. დავრჩიას თბილისში. პაპა ბებიებმა არის სურვეს, რომ სადმე წავსულიყავი. განათლება უნდა მიიღო თბილისში. დამტოვეს და ჩემ ეზოში, სადაც მე ცხოვრობდი ვერაზე, ცხოვრობდნენ მელაძე, ჯაფარიძე, ლომიძე, იმნაძე და ბერიგაშვილი, ხუთი ოჯახი ვიყავით. გარშემო სამეზობლო კიდე რაღაც საოცარი. და ამასთან დაკავშირებით, რადგან მე ეს ხალხი ჩამოთვალე, მოხდა კიდევ ერთ სენსაციური ამბავი. მესამე კურსი, არა, მეორე კურსზე ვიყავი ინსტიტუტში და არა ვარ ინსტიტუტში და ხორავა იყო ჩემი ჯგუფის ხელმძღვანელი. ჰივი სად არის? იკითხა. ავათ არის. იმ რა სჭირს კაცო, მე რო ვკითხე. არა ყოფილ ხართ არავინო? გაისუსას უყვარა. არა ცხვენია თუგას. სამიყვანეთ სახლი ვინ იცითო და მომაკითხა ვერაზე, აკაკი ხორავა. მთელი უბანი ფეხზე დადგა. ჩვენ ბიჭთან ხორავა მოვიდა და ეზოდანაც ჰქონდა შესასვლელი და ზემოთ ახლა კოსტავას ქუჩა, ლენინის ქუჩა იყო. იქიდან ეზოდან რომ შემოხვიდნენ, კიბეები თუ ამოსულიყავი ზევით. ამოვიდა. უყურება აქეთი. გარებს შეხედა. არა, საკეტი არა აქ. ესეთ ჩამოსარჯა. კაცო, ბიჭო, გარებს არ კეტავ და არა, მე ვთხარი ბატონო ხაკი. რა გორდა? რა თუ ვინმე შემოიტანს რამე თორე. რა უნდა წაიღო მე თარი და მე რა თმინდა მასაკეთი. გასაღებს ადვათრიო. აი ესეთი მეზობლობა იყო და მეგობრობა და გაუხსნა და რო გამოვიდა, ერთი ნახევარი საათი იყო ჩემთან, 40 წუთი. რო გამოვიდა გარეთ ეზოში, თუთის ხე იყო, საოცრად ზღაპრული თუთა. იმის ქვეშ ვაგიდა ქონდა და პატარა ეზო იყო და სუფრა იყო გაშლილი. გამოვიდა მიხეილ თარხნიშვილი, ცნობილი ძველი თეთრი დუქნების პატრონი და იმ სახლის პატრონიც ისე.
პატონო აკაკიო თქვენ ისეთი პატივი დაძლიათ ჩვენ შვილს ერთ ჭიკით დაგლოცეთო და სუფრა იყო გაშლილი დაჯდა ორი საათი იყო დიდი ზეიმი იყო ალბათ ხო რას ლაპარაკობ მერე ამას მოყვა რა არო დაამთავრე მე მარჯანიშვილის თეატრში გამანაწილეს რა თქმა უნდა მაგრამ რუსთაველის თეატრში არ იყო პრემიერა აგაკი გააგზავნა მცხოვს და ეზოში მიქონდა ბილეთები ჩემს მეზობლებს პატიჟებდა ერთ დღეს ერთ ოთხ კაცს მე ვერ დღეს კიდე ოთხ კაცს და აი ეს მიხეილ თარხიშვილი ხო გამოდი დაურეკავდა ციკნის ციხით მამაქვს ბატონო აგაკი მოვდივარ მოვდივარ იტყოდა და აი ესე დამეგობრდნენ ასეთ ცხოვრება იყო შუა რა ვიცი აბა კიდე რა გვაინტერესებს ავეწყოთ იმდენ რომ ისეთი უცნაური რაღაცები მაქვს მე ჩემი ცხოვრების მანძილზე გადატანილი აი რას მიიჩნევთ თქვენ უცნაურად ერთადერთი ავადმყოფობა ჩემი რაც იყო ეს იყო წყლული კუჭის მაშინ ოპერაციის გარდა ვერ შელოდნენ ახლა წამლები არის და ეს რო შემიყვანეს ექიმი მეუნე ხო არ გეშინიო ეს მეორე ოპერაცია იყო თენგიზ ახმეტელი საყვარელი კაცი იყო ახლობელი და ვთხარ მეშინია მე აქრისტვის ვარ რას გქონდა გეშინიო ხმა ამხნევებს თენგიზ გენაცვალი შენ რაც გქონია იმისი არ მეშინია მე სიკვდილის კი არ მეშინია აბა რა გქონდა ის გეშინიო მითხარ ახლა იქა იმდენი კაი არტისტია წასული რომ იქ კაი თეატრი არ იყოს გამორიცხულია მე ვთქარი და მეშინი ახლა ჩავე უმშევარი არ დახჩი მიმიღებენ იმ თეატრში არის ჩემი ადგილი მომაფურთხა და გამაიყვანეთ შენ რაღაც სასიკვდილოდ დამაწვინეს და თეატრზე კი მელაპარაკება კიდევო აი ეს რაღაცები მიმართებოდა ხოლმე ხშირად ბატონო გივი, დღესდღეობით ძალიან რთულია. მე ყოველ შემთხვევაში მიჭირს გავიხსენო ქართული ფილმი, რომელიც მიყვარს და რომელშიც თქვენ არ მონაწილეობთ. თუმცა, მე ვიცი რომ იყო ისეთი პერიოდი, როდესაც თქვენ ძალიან გიჭირდათ და როლებს არ გაძლევდნენ. რატომ ხდებოდა ესა და როგორი იყო ეს პერიოდი თქვენ? მე გეტყვით რა შესაძლოა. მე რო დაამთავრე ინსტიტუტი, თეატრალური ინსტიტუტი, დაამთავრე წითელ დიპლომზე და მარჯანიშვილის თეატრში შენი ადგილი არის. არის ადგილი რუსთაველის თეატრშიც. სად გინდა უნდა? მე ვთქარ მარჯანიშვილში. იქავარ გაზრდილი. დედაჩემი ბუღატრად მუშაობდა ამ თეატრში. ცოტა ხანს სანამდე შეეძრო. არ არის კაცო ეს ნორმალური ეს კაცი ხო რა ჩაილაპარაკა. მე გადავყევი თან უნდა. მარჯანიშვილის თეატრში გარბისო და სწორედაც შვებაო. მე დააყურა. აიყო იცი რაცა აი ჩემი სახლიდან ეს ჩანდა ვერაზე ვცხოვრობდი აი კიროვის ბაღი იყო მაშინ ვერის ბაღი აი აქეთ ამ ხრიდან რომ გადმოვიხედავდი ამ თეატრს ხედავდი და ბოკლეზე ჩამოვდიოდი და ხუთ წუთში აქ ვიყავი ხო აბა აი ზოგჯერ მოვდიოდი მე ფერეკლე რომ გადიოდა ამ თეატრში ერთი ის არის მეფეს ჭიქა უჭირავს მიართვეს და უნდა დალოცოს და ხმაისმის ბესიკის დიდო მეფეო დიდო მეფეო და გაიხედავს და წაიგებს დასალევა და ბახ სროლის ხმა და ეს ჭიქას მოუჭერდა ხელს და ტყდებოდა ჭიქა აი მაგის საყურებლად მოვდიოდით ვაიმე რო ვერ მოარტყას ახლა ამაღამ და ეს ჭიქა დალიოს მოწამლული ღვინოა და უნდა მოარტყა ბიჭო და მიდიოდი სახლში. აი მე ფერეკლე მოკნებოდა თუ არა ის გაინტერესებდა. აი ესეთი უცნაურობები დაიწყოს ყველაფერი. მე მივედი თიქამდე რომ აბარებდი თეატრის წინ ვიკრიბებით და ისა ინსტიტუტის წინ. აუ ერთი მაგაცი ყავდა კასიო ვერა გვირი მე უთხე რას გვირი აი ხო რა მე ვთქარი მეც კი ნახე კოტელო ნახე მაგრამ რა გაყვირეს შენ პროტექტორი ყავს ვინმეო რა გინდა მე აბა თუ არა ყავს არანი რასაცვალობ წვილე წადი სახშიო მე ვთქარი ხო რა ამყავს მეთქი მე რე კაცმა რომელმაც გამზარდა მე ხორავა და ლილიო სელიანი ეს ცნობილი ხალხი ხავდა მასავლებლები
Хорава ყავს, ხორავა და 10 წუთი აღმოჩნდი ხორავასთან კაბინეტში. ჩემი საბუთები ედო წინ. ვიღაცა მუთხრა რომ კაცი დგავ, დაბლა და ხალხს აშინებს ხორავა ჩემ პროდექტზე. მართალია ბიჭო მუთხრა. მე ვთხარი ბატონო, მართალი თქვენ ხო იცით რომ მართალი არ არის. ისინი შევაშინე მე ვთხარი. რატო ბრაზობთ? თქვენ ხო იცით რომ არ ახართ? ეთქვი კაცი რომელიც მე ახლა არაც არ მეკუთვნის იმას გამაკეთებიებს და მე 4 წელი ისე სტუდენტი ვიყავი და ვინც არ დარი გითხრა რომ ეს რა იყო ჩემთვის ახლა რო ქუჩას დადიხარ არ დადიხარ ვინახარ არ არის მე მაგენშვილია ვერიკოს გვერდით ვიდები სესილია თაყაიშვილის გვერდით ვიდები მედეა ჯაფარიძის გვერდით ვიდები ვასო გოძიაშვილის გვერდით ვიდები მე ვასო მანქანა იყიდა დაგდები რა სამიყვან სამამიყვან ძღოლი ვერ აყავდა ფული არ ქონდა სანდრო ჟორჟულიანი მანქანა იყიდა ძღოლი ვერ აყავდა ერთხელ მოვიდა მეძებს თურმე რომ წასვლა უნდა აქვე ცხოვრობდა ამ თეატრის უკან და მანქანა ეზოში ყავდა გაჩერებული ნუ უნდა დაქოქოს და გივი არ არის მე კოტეთოლერა ესე თქვია რომ მე წაიყვანო იცითარებაო კი ერთად დავამთავრეთო მე და იმანო და წაიყვანა მე რომ მოვედი მითხრეს ვერ გეძებდაო მაქსიმიჩი და კოტემ წაიყვანა ვაი მე გამისკდაგული ქარხედე მოვიდნენ ბატონო სანდრო მე ვთხარი რა მახდე რა ხდე რა ხდება და არ გელაპარაკები მე შენო რატო მე ვთხარი რა არ დამხდიო ამან წამიყვანაო ასე რა სიჩქარე როა ასე უშვებოდაო მამა გინაღამ დაატრიაო ამას გინება ცოდნია მარტო შოფრული ტარება არ ცოდნია იყო აქ წივი კივი ასე რა ვიცი ასე მე რო დავამთავრე მე როგორც ატლიჩნიკს არ ვეთქვი მაშინდელი ესეთ ტერმინით წითელი დიპლომი მქონდა და მითხრეს რომ მარჯანიშვილის თეატრში არის ადგილი და მე ვთქვი მინდა მარჯანიშვილის თეატრში მე გადაწყდა რომ თურმე სოხუმში უნდა წაიღონ სადიპლომო სპექტაკლები ჩვენი ორი ორივეში მთავარ როლს თამაშობდი და ჯგუფი მიდის ფლიანა და ორი წელი წამოდი რა სოხუმში და წავედ სოხუმში სულ ყველა ბრიყვს მეძახდა მაგრამ არ იყო სიბრიყვა ეს კარგი გავაკეთე ორი წლის შემდეგ ეს იყო 58 წელი დეკადა იყო ჯერ საქართველოში თბილისში ქართული თეატრების სოხუმის თეატრი ცხინვალის თეატრი ბატონო ბათუმი ჩამოდიოდა და თბილისის თეატრები აქ ჩატარდებოდა ჯერ ფესტივალი და მე მარჯანიშვილის თეატრი მიდიოდა ხოლმე მოსკოვში სოხუმს ჩამოვყევი თბილისში დეკადაზე და მე მარჯანიშვილის თეატრს გავყევი მოსკოვში გამაფორმა როგორც სცენის მუშა ვერიკოან ჯაფარიძემ და წამიყვანა მოსკოვში მასალკა რაღაცე ვიყავი იქან და ასე მოიარე ანუ ოფიციალურად მარჯანიშვილის თეატრში დაიწყეთ სცენის მუშად მუშაობა სცენის მუშად 55 ლარი მქონდა ხელფასი ისე მანეთი 55 მაშინ ლარი სადღაც მე კი არა მარტო ყველას გიზო სიხარულიძე ეზო ხობუა ლეო ანთაძე ლეოს ყველას დიდი ქონდა იმიტომ რომ ზური კერა ითამაშა და ცოტა გავასრო ხელფასებში და ჩვენებს ყველა დამწყებები ვიყავით და ესე ქონდა ხელფასები მერე ნელა მოგვიმატეს აქა მერე წავედით რუსთავში 22 კაცი აქედან გიგას მეტაურობით და რუსთავში ვიყავით 9 წელი. აი ეს იყო საოცარი პერიოდი. შინაბერები იქ ვითამაშე რუსთავში. კახაბერის ხვალი ვითამაშე იქ. მაგრამ კიდე ერთი რაღაც მქონდა რა. არ ვიცი ამას იღბალი დავარქვა თუ უიღბლობა. ერთი 5 როლი მაქვს ნათამაშები, რომელსაც მე არ ვთამაშობდი ჩემებაი. მაგალითად, კახაბერის ხვალში რეზო ხუბუა თამაშობდა და გარდაიცვალა და მე შემაგდეს. აქ შთამომავლობა ვითამაშე. შოთა გაბელაია უნდა ეთამაშა და გარდაიცვალა და მე შემიყვანეთ.
კიდე რა იყო. აი ეს რაღაც უცნაურად იწყებოდა ჩემი ცხოვრება. და აი ეს პირველი რო აი გივი უნდა ითამაშოს. ეს იყო ჯერ მარჯანიშვილის თეატრში პრვის კუდრის მზე გის თამაშობდი, შვიდამდე იცოდა თვლა. და შვიდი და ალეო მეაძე იყო ზიამახურაძე, ტარელ საყვარელიძე, სცენაზე. რო დამთავრდა სპექტაკლი, მომკიდეს ხელი და გამიყვანეს წინ და დამაყენეს. და აი რეგისტრი შეიცვალა ტაშის დაგვრის დარბაში. და აი ესეთი ცხოვრება იყო. აი კარგად ითამაშა ამ კაცმა და ეს სამყვანი მსახიობები გვერდში გედგნენ. მე რუსთავში შინაბერები რო ვითამაშე რუსთავში, იცით რა ამბავი იყო. აი მე მსგავსი არაფერი არ მომეხა. მაგ ფინძელო. მიტუა. ბატონო დიმიტრი. ურათა დიმიტრი კაცო, უბრალოდ მიტუა და მოჩა. კარგი, მასე იყოს. ბატონო მიტუა, თქვენ ახლა წავგანდით ის ორი საწოლით გაახერხეთ და დანარჩენი სხვა. კარგი, წავალ, აბა ორ საწოლსაც მოგიხერხებ. მაგრამ რათა დაძრო, რა? ჟეგრე ენე უკაცოთა კაცო. მე მოვიარეთ ამ შინაბერებით. და გოგოები იყვნენ წყინვალე. ექვსი გოგო, ჩემი ახლობლები, მეგობრები და დავდიოდით, გზაურობდით ამ სპექტაკლით. მე თბილისის, საქართველოს 4 თეატრში ვითამაშე მე გოგოებთან. ყველამ დადგა. ოტია იოსელიანი იყო და ძალიან კარგი. ოტია, რა ცხოვრება მაქვს ავლილი. აი ესე და მოდიოდით და მოდიოდით აქეთ მხარეს და როლი, რომელიც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდა და დავშვათ, ან სირთულის გამო, ან უბრალოდ გიყვარდათ ყველაზე მეტად, რომელი იყო ეს როლი? და არა, მე არა და მე ხუსი ყველა მახსოვს, მაგრამ აი მაყურებელს რომელიც დაამახსოვრდა, ეს იყო ტიგრანა გულოვიანი. ნაში საბრადებოდა სქნაში. Да, тяжелая картина. Да, вот игра. Да, не бета, вера, хеда, вот кацы гуне базера. Да, вот стоп, дегла. Хра, вот харьё, има драгит хра, мере шера, вот харьё. Да, хоре, да, сту гада урчи, хут мэ цельца, свер гада урчи бьё. Ма, кац ром клавди, раге гуне, вай тигра, да, уй тигра, но. Ма, инц рагит хра, бичо им, шо бел залма. Шо ся гоголадзис охери дедавати ео. მართლა აღარ გიქვა. ო. მილიონს ჩემთან გაფლანგვაზე როზის იმ შოშია გოგოლაძის ოხერი დედავატირეო. ვაი მე მართლა მაგის ყველა პატიბარი ვნახე გაქცეული ციყიდან. მაინც რატომაო? ეგრიო და ხმე რა გიყო? ეს იყო 6 შინაბერა. მიტუა. ქუჩაში გავიდოდი, მიტუა მოდის, მიტუა მეძახა. ეს რუსავში ვითამაში. კიდე რომელი იყო? აი ეს საწყალი შოთა გაბელაია გარდაიცვალა. შთამომავლობაში ვერიკოს გვერდით უნდა დადგი, რა ვარ საქმე, სოფიკო, ვერიკო, პარტნიორები ხავს აკაკი ვასაძე. დიდებული მუზეუმი და ზუგდიდში. ერთი ახლადა მე არ ყოფილვარი. ვერაფერს ვერ მოიცარე სულ დაგავებული ვიყავ. გაძლიერდა სუნდოდა ჩემი ხალიშვილის შეფსა. ხა. ვარ იქა. ბატონო. არ გეწინოს და მეგრელობით დავიწუნებ. ოი. არა, მე არ მეწინება, მაგრამ მაინც ძალიან საწკენი არის. და შემაგდეს, შევედი. და წარმატებული როლი იყო. მე ასე ძახ წარმატებული, მაყურებელს მოწონდა ძალიან. ტაშით რომ მიგიღებენ სცენაზე და ტაშით გაგაცილებენ, ეს აბსოლუტურად ყველა რეცენზიასა და ყველა იმას ჯობიან, იმიტომ რომ ეგენი არიან, ვისთვისაც ხარ შენ და რა არის შეაკეთებ შენს საქმეს, ის არის გამსაზორელი დარბაზი.
ძალიან ბევრი წარმატებები მომიტანა და მოკლე მეტრაჟე ამ ფილმებმა. ძალიან ბევრი მაქვს ნათამაში, მარტო 9 მაქვს. მე კახი და ბადურწულაძე, ხან რელსრო დავატრევ და ხან რა აი ეს ნოველები. ეგ მოსკოვის დაკვეთა იყო, ვენის ქურდები. წარმოუდგენელი იყო ისეთი წარმატებით წავიდა ეს ფილმი. ეი, გადამთიელები ხო არა ხართ ეგრე უთქმელათა სხვა? ქართული სუფრის ლაზათი სიტყვა პასუხშია, დაჭი. ჩვენ აღვინოს იმიტომ ავსვამთ რეთმანეც გული გაუქს. ო, ეგრე. ო, ეგრე თუ არი და თამადა ავიჩიოთ. ჩვენ მაგ ხასი და ლაპარაკს თავი დაანებებით, ობ ზარგიც. ბიჭო, შენ თამადობას ვინმეს დაანებებ, თამადას გაუმართ. გაუმართ. ვინს ქურდებს რა ვიღებდით? არი ხოლმე გადაღების წინ პავილიონი გაკეთდა ქვევრი სადაც არის ელიბოს მარანი. ხო და ათვისება პავილიონის. გადაიღებენ როგორია მოწყობილობა, ჩაცმულობა, სულ ყველაფერი. თუ კარგი გამოვიდა, ჩვეულებრივი გადაღებაა. და თუ კარგი გამოვიდა, ის რჩება მეორე ფილმში. თუ არა, რამეა შესაძლებელი შეცვლიან და მეორე დღეს იწყება გადაღება. და პირველ დღეს ეს ათვისებას რო ვიძახი, მზადდება ახლა პავილიონი ეწყობა, ჩვენც ვზივართ კუბური რაფაელზე, კარლო საგანდელიზე, მე. მამა, კუკური მიძახის. ხო? გაიხედე რა ხახდებაო. რა ხდება მე ვთქვი, აი ეს წყალი ჩვენნა დავლიოთო. ტუალეტიდან გამოდის და ასხავენ ქოფშიო. ქვევრის ხელი იყო და ქვემოთ ქვაბი იდგა, ასლიტრია. მერე ავდეგ მე ვთქვი, რა საშვებით ბიჭო? ფატუნი როგორ გეკადრებოთ ეს? სუფთა წყალია, კაცო, სუფთა კია, მაგრამ ტუალეტიდან გამოგაქვს, თქვენ ამაცხონებულებო. დევნა დავლიოთ აქ. თანაც სამ-სამ სვავდით, კაცო, თვითონ კადრი იყო სამი დუბლი. ცხრა ჭიქა უნდა დამელია, ტუალეტიდან გამოდანილი წყალი. ნააფერი არ თქვით, იმათაც არ გადაუარეს წყალი, შეღებეს. რო წავედით, სახლში მქონდა 22 ლიტრიანი საფერავი. საცხლივით მოჩავდი მანქანაში, წამოვიდე. ორიგეს ჩამოუსხეთ, ჩაინიკები ქონდათ ხოლმე. ის გაუფსე, ეგ გადაღვარეთ, მე ვთქარი, ეს ჩაასხით. და ეს 22 ლიტრიანი ჩაასხი. არავინ არის. შემოედე თავჯექით ახლა გადაღება იწყება და უნდა ამ აი ბოდი გავშინჯოთ კაცო იქნებ ძმარიაო ტექსტი უახესედი და ამოიღებს და უნდა დავლიო და მაიცა მე გავშინჯე ამ კუკური უნდა წამართოს ეს და ერთი ბოთლი ჩადიოდა ამ ჯამში ხო და მოჭმე მე გავშინჯე უნდა გამომართვა და უნდა მოიყუდოს. ერე მოიხსნას და ჰა, ცუდი ხო არ არის ახლა და ნამდვილი მირონია უნდა თქოს. ჰა, რომ მივაწოდე და სუნიეცა, გამომხედა მე თვალჯავკარი. ნამდვილი მირონია უთქვა. ეს რომ მოვთხრა, გურა, ეს მასე არა უკაც. ჯერ უნდა გაი დაიჯა. მე დაკამ მე გავსეჯო. რა თაშენა? მოიტაო, მოიტაო. რა იყო ბიჭო? გომარ დაწყალი. და რა უნდა დაიჯანოს ვიღაცამ თქვა. მირონიას შიგნით ეს უელამ გასინჯა და იმ დღეს ჩაიშალა გადაღება. ეს ამოვწრუპეთ და მეორე დღეს არა და მესამე დღეს დავიწყეთ მუშაობა ამ ფილმზე და მე ვთქვი, წარმატებული გამოვიდა ძალიან. თეატრალურ სასწავლებელს რომ დავუბრუნდეთ, თქვენ იქ შეხვდით თქვენს მეუღლეს, რომელთან ერთადაც? არა, ჯგუფში ვიყავით, ერთად ვიყავით ჯგუფში. მე რა ვიცი, მეტყველების კათედრაზე დაიტოვა ჩემ მეუღლემ ინსტიტუტმა. მე წავედი სოხუმში. მე ცოტა
ისეთი საცხოვრებელი ჰქონდათ, პუშკინზე ცხოვრობდნენ მოედანთან და ერთი ოთახი ჰქონდათ, გრძელი ოთახი, პატარა წინ რაღაცა და სულ ვიძახდი ხოლმე, ჩემცურს მაგიდაზე ეძინა და ჩემცურისდას მაგიდის ქვეშ მეთქი ხუმრობდი. ცოტა ესეთი ცხოვრება ჰქონდათ და მე მოთხე გადადი რა, არავინ არ არის ჩემ სახლში და იყავი იქა და რომ ჩამოვედი მე სოხუმი რომ მოითავეთ, მე მოხდა ჩვენი შეუღლება. ძალიან საინტერესო გზები მაქვს გავლილი ცხოვრებაში. შემეძინა ორი შვილი, ესე იგი ზურიკომ გააგრძელა და მანანა დავიდანვე არჯანიშვილის თეატრში იყო. მე ზურიკო ინსტიტუტი მოინდომა, დაამთავრა თეატრალური და არჯანიშვილის თეატრმა დაუძახა, იმიტომ რომ სხვანაირად არც შეიძლებოდაო. მითხარეს და აქ მუშაობს ეხლაც და მანანა მე უკვე სარეჟისორო დაამთავრა დამატებით. ხო და არტისტობა მაინდამაინც აჩია რეჟისორობა. და მე მგონი რომ სწორათა მოიქცა, კარგი გააკეთა. და ყოველ შემთხვევაში არ არცხვენენ მამის სახელს. კარგად მიყავთ თავის ცხოვრება. ჩემი შვილიშვილი, პატარა გივი ბერიგაშვილი, სად გინდა შვილო მეოთხე ჩააბარო? ხა ველოდები რომ მეტყვის თეატრალურში. და შეხედავ ასევე ლაპარაკები რა იმ სიმაღლეა. და სამედიცინოზეო. ამდენ არტისტებს ერთი ექიმი ხო გჭირდებათ? წავიდა სამედიცინოზე. რაგენ ხარ და იცი? იმიტომ რომ ხო ვიცი რა წამება რა, რა გზები უნდა გაიაროს. არც იქ არის იოლი, მაგრამ რაღან აირჩია სამედიცინო. ამდენ წელი ეგას 8 წელიწადი თუ 10 წელიწადი სავლაში არის. ეხლა თან მუშაობს, თან სავლობს. პრაქტიკაზე ესე წავიდა. უფროსმა შვილიშვილმა კავკასიის უნივერსიტეტი დაამთავრა ჟურნალისტიკა. ეხლა პატარა ელენე მყავს, ჯერ პირველ კლასში. ბატონო გივი, კიდევ მინდა გკითხოთ ერთ ადამიანზე, რომლის გარეშე, ანუ თქვენ ორის სახელი ერთმანეთთან ასოცირდება ყოველთვის, სადაც ამბობენ გივი ბერიკაშვილს იგულისხმება კახი კავსაძე და პირიქით. როგორ მოხდა თქვენი გაცნობა და ის შემდეგ უკვე რატომ მოხდა ესე რომ ესე ერთად? ინსტიტუტში მოვიდა, მე ვამთავრებდი, თუ მესამე კურსზე ვიყავი და მომჩაბარებდა ინსტიტუტში და მაშინ ჩვენ სტუდენტებს გვეძახდნენ ხოლმე მისაღებ გამოცდებს, ვეხმარებოდით. აბიტურიენტებმა არ იცოდნენ რა უნდა გააკეთონ, ჩვენ შევიყვანდით, გავიყვანდით, გამოვიყვანდით. აი რიურა კაფეინზე მე შევიყვანე სცენაზე და მე არ გავიშვია ხელი ერთმანეთისთვის, ერთმა აცხონოს. მაგაცები როგორი? აი ესე ვიყავით ყოველთვის და ვერ გეტყვით იცი, კახის ის პერიოდი, ინსტიტუტის პერიოდი, მან რუსთაველის თეატრში იყო, მუშაობდა სანამდე მსახიობი გახდებოდა, მე შემოვიდა ინსტიტუტში. ეგ ჩვენ სცენაზე ერთად დავდექით იუმორინაში, როგორც წამყვანები და სცენაზე პარტნიორები არ ყოფილვარ. კინოები ბოლოს ეს მარტო 9 ნოველა გადავიღეთ, ეს როგორც გითხარით, პეპელა და ისინი დავდებით ამ პეპლებს და იმას და მე ყველა ფილმი თუ რაღაც იყო ბოლოს უჩვენოდ არიღებდნენ და ერთად გვეძახდნენ სულა ბედაკახის. ხო და ესე მოვედით დღემდე. საოცარი გზაგავიარეთ ერთად შემოქმედებითი. ძალიან საინტერესო. რაც კინოსთან და ბოლოს ესტრადასთან იყო დაკავშირებული. ეს იყო 91 წელი. წარმოიდგინეთ რა მდგომარეობა იყო თბილისში. ქუჩაში ვერ გახვიდოდი. აქეთ მხედრიონი დადიოდა, იქით კიტოვანის ავტომატები და ერთმანეთს ხოცავდით ფაქტიურად ჩვენ. აი მაგ დროს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, მაშინ ასევე ძახდით,
გაუწყვეტლი ვითამაშეთ 62 წარმოდგენა ისა კონცერტი. გადაძეძგილი იყო ფილარმონიის 2400-იანი დარბაზი. 2400 კაცი ეტეოდა მაშინ. ეხლა 2100 ეტევა რაღაცებში აკეთეს. ის პერიოდი რომ ფული რო გაუქმდა და კუპონები რო გამოვიდა ბანკიდან 2 მეშოკი აკიდებული გამოვედით მე და გახე. შვილებს გეფიცებთ, არ გატყუებთ. 2 მეშოკი კიდია ეს. გამოედი და გახე. მიყურებს მე კაღის უყურებ. ეხლა რო იცოდნენ რა მეშოკში აგვიწვე. რუსული ფული იყო მაშინ. აი კუპონი შემოდიოდა. 25-იანი ვიყო. სახსე ძინერანაირი. არ გინდოდა ამისი მე გადახურდება დოლარებზე გადაყვანა. მაგრამ პატის ხცემდნენ და მოდი გენაცვალე, აბა სხვა ვაწყენი, თქვენ ხო არ გაწყენიებთ და ესე. ო რა წამება გვაქვს ავლელი. სულ ერთად ვართ და აკეთებთ ერთად, თუ რამეს ვაკეთებთ, ან სპექტაკლზე ვართ წასასვლელები. გადაურეკავთ ერთ-ერთმანეთს და წავართ. რაღაც ვერ წარმომიდგენია ეს. ხან მე კახის მეძახე, იმას გივის ეძახიან. კინოში უფრო წარმატებული იყო. აი მაგალითად ახლა მოსკოვში აქ ძალიან ბევრი ნათამაშები გახეს. მეც მაქვს ბევრი როლები, რომელიც დაჟე ისეთ ფილმები მაქვს, რომელიც საქართველოს არ ყოფილა. გენერალი რახიმოვი იყო ასეთ ფილმი. უზბეკეთის. უზბეკი გენერალი ერთი იყო თურმე სამამულო ომის დროს, რახიმოვ. და მეთამოდენ ქართველი ყავდა ადვიტანტი, ლაბაძე. და მე წამიყვანეს რიგაში, რუსეთში. სტალინისტი იყო ერთი გენერალი, ვინც ამ კამანდას ჯარი გვემსახურებოდა. ომია მთელი უბედურება რაღაც. სტალინი, აუ, გიშდებოდა რომ დამინახავდა, გივიდა რა გოე მეტყოდა. ჩამიხუტებდა, სამიყვანდა თუ სადმე საქეიფოდ მიდიდა, ჯელი ვიყავ კაცო. აუ, სული ამოსდიოდა რა. მე მახსოვს, არაიში არის ესეთი ტბა რიგაში. და ამფიბიით შევდიოდით ხოლმე ამ ტბაში. ქვაბი, თევზი, დავიჭერდით ტბა. იმ წუთში გაასუფთავებდნენ და უხას აკეთებდა, აი ჭამით ვერ გაძღებოდი რა. თან ეს ამფებია დაცურამ სანტალებში. მე გამოიდოდით ნაპირზე. მე კიდე მაქვს რეკორდი მოხსნილი. ეს უკვე მოსკოვში. მე მოსკოვის კინოსტუდია ოდესაში ვიღებდით. გემიდან უნდა გადმოხვას ნაპირზე ჯარი. მიადგება ნაპირზე, აბა გადახსნით ამ ბორცს და გადადიან და შენ გაგახსენდებაო, რომ იქ ამხანაგი დაჭრილიაო და რჩება გემზეო და იბომბება ნავსადგური და შებრუნდი და გამოიყვანეო. ავტომატი, შინელი ესე დახვეული, კიზოვი ჩექმა, რო ატყდა ეს სროლა და უბედურება. გემიდან სროლა არ ესე იგი უნდა ამ დაბომბვის დროს გადმოვიდეთ ნაპირზე და თვითფრინავები წამოვიდა რატო რეჟისორმა გააფრთხილა რომ წითელი რაკეტა, მწვანე რაკეტა, ზილიონე რაკეტა, რეპეტიცია, კრასნე რაკეტა, სიომკა. გააფრთხილებულია მთელი ეს ეკიპაჟები და ეს ყველა. აბა რანაირად გააგონებ, მთელი ყურე არის დანაღმული. და შეეშალა პიროტექნიკს და გაისროლა პირველივე იმაზე წითელი. ეხლა მიხვდნენ რომ ეს შეცდომა იყო, ამა დაიწყეს სროლა, ეს წყალი ჰაერში წავიდა, ჩვენ გამოვიდვართ, მოგვაწვნენ უკნიდან და რომელი ამხანაგი დაგჭარ, ის ამხანაგი, ერთ 15 კაცს გადავცვიდით წყალში. წარმოგიდგენ ეს შინელი, თვანსაცმელი, ჩექმები გაივსო, მიდიხარ რა. ქესკნეთში.
დამთავრდა ეს ყველაფერი ამოვედით ყველა რაღაც აგედი და ცოტა ხნის შემდეგ გავიხადე გამოიცვალე ეს ჩემი ტანსაცმელი მომიდან ეს ჩავიცვი და ეს ოდესაში ხდება ბერიკაშვილი კაპარატუ დაიძახეს ნუ მეხვიდე სადაც კინოკამერა დგას იგზის რეისორი და მეკითხება შენ რამდენ ხელშეკრულებაზე რამდენზე გაქვს მოწერილი ხელიო მეუთხარი 1500 მანეთი აზავიჭი დირექტორი გარწინი მოვიდა უთხრა რომ ორი მაგი გამოუწერეთ ჩაასწრაფოთ მოვიდა რა დაწერე ის ძველი აიღო დახია და მოაწერე 1500 ნამეღო და 3000 მოაწერე ხელი მერე უთხრეს რაშია საქმე და რაშია საქმე და 15 კაციო ერთმა მოიტანა ავტომატი და შინელიო ნაპირ დანაჩენემ სულ წყალში გადაღარეს თუ მარტო მე ვერ მოიფიქრე იდიოტი მომეხსნა და გადამეგდო არა რო დაეჭინე კანკედელზე ხან ამობობხდით როგორც იქნა აი ეგეთი ისიც საქცელიც ამაქ ჩადენილი მე ყველაზე მეტად მომწონს თქვენი მეტსახელი ჯილდო რომელიც ხალხმა შეგარქვა ღიმილის კაცი. თქვენ როგორი დამოკიდებულება გაქვთ ამ წოდების მიმართ ასე ვთქვათ? ჯილდო ღიმილის კაცი კი არა. სახეობის ჯილდოა. ქუჩაში რომ აყურებელი გხვდება და გიღიმის. დარბაში რომ შეხარდა, შეხვალდა, უხარია შენი დანახვა და ტასკი კრავს. ამაზე დიდი ჯილდო არ არსებობს. და მე ამას თბილისში დაბადებული ვერაზე გაზდილი კაცი ვარ. აი მოგეყევით ამბები რა თბილისში რაც ხდებოდა. მარჯანიშვილი აი ამ საოცარი თეატრის წინ გადაღებული მაქვს სურათი. აი ესე გოლში მაცვია და ერთი ხელი ვერიკოს უჭირავს მეორე სესილია თაღაიშვილს. დედა მუშაობდა მეთქი ხო გითხარით აქ. პატარა ბიჭი ვიყავი რა. ესე ვიცი. ვიღა ჟურნალისტმა ბოდიშ ვიხდი თქვენთან, უსინდისომ, წაიღო სურათი, უნდა და გადაცემა გაიგეთებინა და დამიკარგა. აი ეს სურათი ახალგაზრდები არიან ვერიკო და სესილია, რაც ჩავლებული აქ ხელი, მე დაჭყეტილი ისე ვიყურები. დაიკარგა. ასე რომ ეგ არის ყველაზე დიდი ჯილდო. სცენაზე რომ შეხვალდა მაყურებელს არ არაიდერ არის ის ვინა ვა ბიჭო გაი ბიჭი ყოფილა რაღაცა ადგება წავა შეხვალ და ტაშით მიიღებენ და გამოხვალ და ტაშით გაგაცილებენ ამაზე დიდი ჯილდო არ არსებობს ზოგს ის უნდა და იმის პრემია ზოგს ამის პრემია ისე მიშამ დამაჯილდოა ძალიან სააგაშვილმა 10 კაცი წარგვადგინეს 80 წელი რომ შემისრულდა რუსთაველის პრემიაზე მე ამომშალა კაცი რომელიც ერთ წელიწად დაეთრეოდა ჩემთან სახლში რომ დორბილიო ჩამოდიდა ასე რიჩმენ და ეს ჩვენ უშველეთ ამ წამშალა და ჩაწერა არმინა იმ სახელი და გვარის დასახელება მაგალითად მე რო ჩავეწერე სხვის მაგივრად არა მე მაგას არ ვიზამდი ბატონო გივი ეს გადაცემა ჩვენი გადაცემა საახალწლო პერიოდში გავა ეთერში და მინდა რომ იმ ხალხს ვინც ტარსკი კრავთ ვინც დიდი სიამოვნებით უყურებს ტელეეკრანს როდესაც ფილმი გადის თქვენი მონაწილეობით რამდენიმე სიტყვა უთხრათ ეხლა ისეთი ცხოვრებაა ჩემო ძვირფასო რომ პირველ რიგში სიწყენ არის ამ ქვეყანაში და სამართლიანობის აღდგენას. ჩვენმა შვილებმა, ჩვენმა შვილიშვილებმა აი ნანატრ საქართველოში უნდა იცხოვრონ. აი ეს მინდა ამისი საოცრა დიდი სურვილი მაგ და მამაზეც ერთსულ ვეედრებირო. აი ეს მაჩვენე და მე სადაც გაგეხარდება მოდივარ. არავითარი პრეტენზიები არ მაქვს. мама ჩემი 28 წლის მოკვდა, დედა ჩემი 60 წელში ასე მე 82-ს ვასრულებ. აი ეს მინდა პირველ რიგში. მე მინდა რომ ბედნიერი
გზაზე იარონ ჩემმა შვილებმა და კაცურად და ნამუსიანად გაიარონ ეს ცხოვრება. მე ნიძლავი მაქვს მოგებული. ერთ ჩემს მეგობარს დაანაზლი, აი წამოდი დილიდან საღამომდე ვიაროთ ქუჩაში. აი კაცი მიპოვე, რომელიც რაღაცაში მემდურის. და ვინმეს რამე ვაწყენი. და წაგებული ვიყოთ. არ გამომ. იმიტომ რომ ვერ იპოვიდა ესე.